ჩვენ ახლა მუშაობთ მსოფლიო ბანკთან და გზის მშენებლობა გაგრძელდება. რიკოთამდე ჩვენ ჩავალთ მაქსიმუმ 2 წლის განმავლობაში და კარგი ავტობანით. წლის ბოლომდე ძირითადად გორამდე დასრულდება მის მშენებლობა. ფაქტიურად გორიდან თბილისამდე მანძილი 30-35 წუთი იქნება მაქსიმუმ ეს ამ გზით. რიკოთამდე გაგრძელდება სამუშაოდ, უფრო ჩქარავითვისებთ, კარგია, ფული არის, იქნება მაქსიმუმ 2000 წელს. ამავე დროს პარალელურად ჩვენ მომავალწელს დავიწყებთ სამტრედია ზესტაფონის მონაკვეთის მშენებლობას და სამტრედია ფოთის მონაკვეთების მშენებლობას. ავტობანი და ესე იგი ეს მხარე შეერთება შავიზღვისპირეთთან ძალიან სწრაფი გზით. ამის ფულით ჩვენ გვაქვს ამ საერთაშორისო დახმარების ფარგლებში.